გორში ახალბაღის პარკის ტბის ტერიტორიაზე მოქალაქეებმა წყალში მამაკაცის ცხედარი ნახეს. გავრცელებული ინფორმაციით გარდაცვლილი 60 წელს გადაცილებული მამაკაცია. პირველადი ვერსიით ცხედარს ძალადობის ნიშნები არ აღინიშნება. ერთ-ერთი ვერსიით ის ტბაში ჩავარდა. მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება. აი გავიგე ზეითა იუსტიციასთან ელაპარაკობდნენ ვიღაცები რაღაცასა და მე სხვა არაფერი ეხლა ვარ და ეხლა ჩამოვიარე არავინ არ არის მაგა. და რა თქვეს? არაფერი რავი არ ზიარება რავი. არ ვიცი, მაგრამ მამაკაცი იყო გარდაცვლილი. მამაკაცი იყო ესე თუ რაღაცა და წყალში გადააგდეს ხო და სად იყო რა იყო არავინ არ არის, მაგ არც მილიცია იყო არაფერი. გადააგდეს თუ გადააგდეს? არ ვი აზრი არა არ ვიცი გადააგდეს, მე არაფერი გამიგია მე ეგეთი. ეგრე იძახდნენ და რავი. ეტყობა შეიძლება ტყუილიც არის, აბა რავი აქ არაფერი. მაშინ არავინ არ იქნებოდა იქ არავინ არ იყო. კი ბატონო, ასაკოვანი იყო თუ იცი? აზრი არა არ ვიცი. ზღვის არაფერი გავიგებ ეცა და.